Lutsaharshi zedazeni, oriata statement, s-a spus 100% ani cartuli investiții de asta. Vorbești riski în dagambe de asta salmul atgenda. Tunca arvatueși zedazeni, armate bi simbolul tixa, cartul business tixa. Și da, telicoi, am ismaș tabit, o să hleba, stavis producția stava zonda. Mravali hidrogeologiul culevi s-a pus în zi, hahnis pe nebluba, stori tak, zedazeni, tristii de scadatsta. Am etapze, compania s-a gutarit aburhirebit moi povest scals, asom muzdati metri sirmitan. Tavis da gegbanebit, s-a salmul ahciul lobita de tehnologie, წარმოადგენს ინოვაციას, არა ალკოჰოლური სასმელების და ლუდის ინდუსტრიაში, რეგიონის მასშტაბით. Პროდუქტის წარმოებისას ყველაზე მნიშვნელოვანი ელემენტი მისი დისტრიბუციაა. Მანქანები, რომელთაც პროდუქცია ნაწილდება, არის ვიწრო გაბარიტული, მაქსიმალურად კომფორტული, მოქნილი და რაც მთავარია, ხარისხიანი. Hertz არის საერთაშორისო ავტოგაქირავების კომპანია, რომელიც საქართველოში ოპერირებს 2014 წლიდან. დაარსებისდან ჩვენი ავტოპარკი შედგებოდა 20 ავტომობილისგან, ხოლო დღეის მდგომარეობით მათი რაოდენობა აჭარბებს 600 ავტომობილს. ჩვენ მოხმარებას თავაზობთ სხვადასხვა სახის მომსახურებას, მათ შორის საოპერაციო ლიზინგს. Ის არის უნიკალური პროდუქტი ჩვენი კორპორატიული პარტნიორებისთვის. Ბოლო 2 წელიწადია, რაც დავიწყეთ სატვირთო ავტომობილების საოპერაციო ლიზინგით მომსახურება. Ამ მიმართულებით ეგეთა Truck & Bus-ი გვაზრდის ჰინოს წარმოების ავტომობილებს, რომელიც შეადგენს ჩვენი სატვირთო ავტოპარკის 95%-ს. Ჩვენ უკვე წარმატებით ვასვით აღნიშნულ პროდუქტს ქვეყანაში მოქმედ კომპანიებს, მათ შორისაა ზედაზენი, რომელთანაც თანამშრომლობთ 2021 წლის ივნისიდან. Ავტოპარკის მობილიზებაში გვეხმარება თეგეტა Truck & Bus-ი, ის მუდმივად ხარს გვიჭერს და გვეხმარება საუკეთესო სერვისის მოწოდებაში, რათა ჩვენ პარტნიორებს მივაწოდოთ სასურველი მომსახურება. 2019 წლიდან დღემდე ჰინო საკმაოდ წარმატებით ოპერირებს ქართულ ბაზარზე. სადისტრიბუციო სექტორში Toyota ჰინო უკვე ცნობილია როგორც ყველაზე საიმედო და მაღალი ხარისხის პროდუქტი. Სწორედ ეს იყო საჭირო საოპერაციო ლიზინგის განსახორციელებლად. აღსანიშნავია ისიც, რომ ჩვენ მომხმარებლებს ვთავაზობთ ძარების ფართო ასორტიმენტს, ხოლო დამონტაჟების სერვისი საშუალებას გვაძლევს მაქსიმალურად გავითვალისწინოთ მომხმარებლის საჭიროებები, საქმიანობის სპეციფიკა და ავტომობილი ავაწყოთ ისე, რომ მაქსიმალურად მოერგოს საბოლოო მომხმარებელს.